მოგესალმებით ყველა შემომეგობრებო ვიდეო ლესონზე, მე ვარ მიშო და დღეს მე მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი არხის სიახლეების ლენტა. YouTube-ზე მოხდათ ცვლილება მეგობრებო და ასე ვთქვათ თანამედროვე YouTube-ის სისტემით და განახლებული კოდეკით YouTube-ის მომხმარებლებს გააჩნიათ საშუალება, რომ ეგრეთ წოდებულ community ჯგუფში გააკეთონ სიახლეების ლენტი, რაც მე უკვე გავაკეთე კიდეც მეგობრებო და სადაც თქვენ ნახავთ უამრავ ასე ვთქვათ თანამედროვე სიახლეს და ინფორმაციას თანამედროვე ტექნიკაზე, IT ინფორმაციებს და ასე ვთქვათ ისეთ ინფორმაციებს, რომელიც ძირითად შემთხვევაში უკავშირდება ტექნოლოგიებს, ტექნოლოგიურ სამყაროს და ასე ვთქვათ ტექნოლოგიურ წინსვლებს მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ეხლავე გეტყვით თუ რაშია საქმე. პირველ რიგში მეგობრებო, როგორც გადახვალთ ჩემ არხზე, უნდა გადახვიდეთ გრაფაში community. და ამის შემდგომ თქვენ ნახავთ აქ სიახლეების ლენტს, სადაც მე უკვე რამოდენიმე დღეა ვანთავსებ ასე ვთქვათ სხვადასხვა საინტერესო ინფორმაციებს თავისი ფოტოებით მეგობრებო. თანამედროვე ტექნიკაზე, სიახლეებზე, მოსალოდნელ ცვლილებებზე, ასე ვთქვათ ისე ტექნიკაზე, რომელიც შეიძლება რამოდენიმე თვეში ან დღეში ან წელიწადში გამოვიდეს, უკვე რაც გამოვიდა, სიახლეების საიტებზე და ასე შემდგომ. მოკლედ ძალიან ბევრ საინტერესო რამეს ნახავთ მეგობრებო ამ ასე ვთქვათ სიახლეების ლენტში, სადაც თქვენ ასე ვთქვათ შეგეძლებათ სრულიად თავისუფლად და ძალიან მარტივად მიიღოთ ნებისმიერი საინტერესო ინფორმაცია, როგორც თქვენთვის, ასევე ზოგადადაც. დღეისათვის კი სულ ეს იყურავს თქვენთვის ვიდეო და მესწავლებინა. თუ რაიმე შეკითხვები გაგიჩნდებათ, მეგობრებო, აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ Skype-ში. მიშო 1027.